შენ ატმად გადაკეთდე, რომელსაც ადამიანები ტაკუნების სმაილად იყენებენ? დედა, მამა, იცით, დავიღალე ავოკადოობით. ღარ მინდა ასეთი მაგარი კანი მქონდეს, მინდა ატამი გავხდე. ესე იგი, ჩვენი წინაპრები იმისთვის დალპნენ, რომ შენ ატმად გადაკეთდე, რომელსაც ადამიანები ტაკუნების სმაილად იყენებენ? ხელს ვერ შემიშლი, მე და ვაშლატამიტა ერთად ვიქნებით. აი ნახავთ, ბოლოს ატამი გავხდებით. გამარჯობა ექიმო ღანძილიტო. მე ის ვარ, გუშინ რომ გესაუბრეთ. ატმად მინდა გადაკეთება. რა თქმა უნდა, აქედან ახლად მოწეულ ატმად გახვალთ. ღანძილა კი არა, ნამდვილი განძილა ექიმი ყოფილხართ. ამას რას ვხედავ? ხმაც როგორ დამიბოხეთ? სუფთა სახელი ატამი ვარ. მაგარი სახლეთში ატამი ვარ რა. ახლა მე და ვაშლატამიტა ერთად ვიქნებით. ალბათ იმ სკვერშია, სადაც ყოველთვის. მივალ, სურპრიზს გაუკეთებ. მოგესალმებით ყველას. გსურთ ნახოთ საუკეთესო კადრები. მაშინვე გამოიწერეთ საინტერესო გვერდი.